Visio. Băi, ai sudat vijet, e hoqë. Kamuçta. Kamuçta. Tiah, gazier da tkveni ekrani marto gaxsenit prezentatsia. Ti jamit ratombats ia uchi ak. Ara, samtsukharot mi ver khaita ukatsravat. Sheileba tavidan mosinjo, tu tkven gaziarebt. Sadet, kite vartkhala, ai... E batono. Cărgit, e clavă, că te-au dat un sinjo, ce trebuie să internet să-ți problema asta, e clavă. Arată a cunda și în ahuli. Tu știi ce vă rog în gazie, rog trăgați problema, că n-am duat. Tu ai telefon, ze gadaval, da telefonit ca vasiare. Tu așa se Echlave, zice. vazia, repubralot, Te-a. cueni, carna, petro, gorga, davide, șem, de cuerce. Dar n-ai problema, s-ar șeu, cumia, gerarisa, cueni prezentația. Picrop, gazierta. Tia Kaziar, da, titi, mă duc, dar tu nu te gadahui de tom, mă ver gadawa la ketanara. Kargit, mugisal mă bizur pasok olegebo, mega hlavat, sura mi spirali sa džaro skolis, istorisa da samu kalko ganat lebis pedagogi, Irina Salamidze. Da, dres, tkventan ertat, pedagogi ta eronul konferencia ze munazirovis mireva, čem tu zalian nishnalovania. Da, vel s-a interesat cu ei, migine pe bise, dacă am înțeles pe bise gaziare, pe romiseți mi-au celebrat ca vitualist ineb, ce-mi șemdec pedagogiul practica și. Mă mindeau vise al gheblu șem, hoit mana mușoală, ce-mi tema ze gata vitote, da, m-a luat gata uhato, ce-mi zara ce o levru, ce-mi zvanas, calbaton de la zurzumias, tavisi sakmis profesional, stau da uzogava damias, romelic druis nebismer munakočim zadaris gagic os rekomendacija da sort misi tam sahura baro dresmet kvenst inaše gamul divar konferencija ze. Rad še gheba ușalo tehle čem temas, es gaxlaut kompleksuri davale bis ana șepaseba da analizit da tu șeitleba ro șem da kvertze gada xuitet. Aici, aici, complexul de avale, ca în mahorțele, s-a ganșit mokala keoba, clasic ahtat meșuite, muzeul teraute no baris, tertmeti muzeule, specialul s-a ganmanat la dosaci robis muzeule, clasic armpaus. Mindea kithrat sa kvedau dinorom, miște clasic muzeule, bistui sa asta, ce mtu sa se copir veli complexul de avale. Șemdek, tema gahlaut, temi romeșit schovrop, საკითხი უფლებების დაცვის მნიშვნელობა თემში მშვიდობიანი თანაცხოვრებისათვის ქვესაკითხი სიცოცხლის უფლება. Საკანონო შეკითხვა გახდათ, როგორ წარმოვაჩინო სიტყვით გამოსვლის დროს სიცოცხლის უფლების დაცვის მნიშვნელობა თემში მშვიდობიანი თანაცხოვრებისათვის. Შემდეგი სამიზნეცნება გახდათ დემოკრატია, აღარ წავეკითხავ, დავზოგავ დროს და დემოკრატიის წარმოდგენილი მაქვს აქვე დემოკრატიის მკვიდრი წარმოდგენები, ანუ ის მინიმალური ცოდნა, რაც მოსწავლეს უნდა გააჩნდეს ამ სამიზნეცნებასთან დაკავშირებით და მოგეხსენებათ, რომ კომპლექსური დავალება ეს არის შუალედური პროდუქტი, გრძელვადიან მიზანსა და მოკლევადიან ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ სტანდარტს შორის და როგორც ხედავთ, სრულ კოლერაციაშია ერთმანეთთან. Ჩემი კომპლექსური დავალება ასე გამოიყურება, წარმოიდგინე, რომ შენ ხარ ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციაში მოცემული უფლებიდან ერთ-ერთი, მაგალითად სიცოცხლის უფლება. Და სხვა უფლებებთან ერთად იმყოფები დემოკრატიის ფორუმზე, სადაც შეკრებილი არიან უფლებები და უნდა დაასაბუთო, რომ შენ ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება ხარ თემში მშვიდობიანი თანაცხოვრების უზრუნველყოფისათვის. Მოსწავლე თავის საჯაროდ გამოსვლის სიტყვაში თვალთანთრი უნდა წარმოაჩინოს, რას ნიშნავს ადამიანის უფლებები და რომელი სამართლებრივი დოკუმენტები იცავს ამ უფლებებს, შენს მიერ არჩეული უფლებების დაცვის მნიშვნელობა, რა მნიშვნელობა აქვს თემში მშვიდობიანი თანაცხოვრებისათვის, რომელი
argumentebi განამტკიცებს დემოკრატიულ საზოგადოებაში ამუხლების მნიშვნელობას. Მინდა გითხრათ, რომ აი ეს გასიტყვებული, ასე ვთქვათ, მკვიდრი წარმოდგენები მოსწავლეს ერთის მხრივ უადვილებს, როგორ შექმნას საბოლოო პროდუქტი, ხოლო მე მეადვილებს, როგორ შევაფასო მოსწავლის ნამუშევარი. Ჩემი კომპლექსური დავალება სამი ეტაპისაგან შესგებოდა. Პირველ ეტაპზე მოხდა კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა და დამუშავება. Მეორე ეტაპზე უკვე კომპლექსური დავალების შინაარსები მუშავდა 4 ნაბიჯი მოიცვა, ხოლო მესამე ეტაპზე უკვე მოსწავლეთა მიერ შექმნილი პროდუქტების პრეზენტირება მოხდა. Ეხლა შევეცდები, რომ მოკლედ ვისაუბრო იმ ნაბიჯებზე, რომელიც გავიარეთ კომპლექსური დავალების შექმნის დროს. Პირველი ნაბიჯი გახლავთ, როგორ მოამზადო გავაცანი მოსწავლეს კომპლექსური დავალების პირობა და პროდუქტი, ანუ როგორ მოამზადო ციცოცხლის უფლებისათვის ფორუმზე გამოსასვლელი სიტყვა, ანუ როგორ დავწეროთ ფორუმზე გამოსასვლელი სიტყვა. Მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა, რესურსად გამოვიყენე მატრიცაში ჩაშენებული რესურსი, მაგრამ როდესაც მე თვითონ გადავხედე, ჩემი მე-7 კლასელებისათვის საკმაოდ მერთულა. Ამიტომ მოვახდინე ამ რესურსის ადაპტირება და მხოლოდ ადაპტირებული ვერსია შევთავაზეთ ჩემ მოსწავლეებს და ამ ვერსიაზე ვიმუშავეთ და მე სწორედ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს მომწოს ამ მესამე ეროვნული სასწავლო გეთაობის ეროვნული სასწავლო გეგმის, რომ ეს არ არის შაბლონი, ანუ შენ შეგიძლია თავისუფლად შეცვალო და მოახდინო ესე მოარგო შენი კლასის საჭიროებას. Მოსწავლეები არ შემიზღუდავს, აქ მოსწავლე შეძლო როგორც მატერიალური სახით წარმოედგინა საჯაროდ გამოსული სიტყვა, ასევე ელექტრონული სახით PowerPoint-ის პრეზენტაციით. Ну, მანამდე გავიარე მე-7 კლასის ისტის პედაგოგთან კონსულტაცია და მან დამიდასტურა, რომ მე-7 კლასის მოსწავლეები ფლობდნენ აი ამ კომპეტენციას. Მეორე შემდეგი ეტაპი გახლავთ უკვე კომპლექსური დავალების შინაარსი. Ანუ ეს გახლავთ უკვე მეორე ეტაპი და ასევე მეორე გაკვეთილი. Აქვე აღნიშნავ, რომ ვამუშავებდი თითო გაკვეთილზე, ვამუშავებდი თითო კრიტერიუმს. Და მოსწავლეებს მივეცი რჩევა, რომ აიღოთ რეული, სადაც გააკეთებენ ისინი ჩანაწერებს, აი ამ თითოეულ კრიტერიუმთან დაკავშირებით დამუშავების პროცესში, რაც მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ შემდეგ გაადვილებოდათ პროდუქციის მუშაობის პროცესი. Პირველი კრიტერიუმი გახდათ ასეთი: რას ნიშნავს ადამიანის უფლებები და რომელი სამართლებრივი დოკუმენტები იცავს. Აი ამ კრიტერიუმის დასამუშავებლად პირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მე ვეყრნობოდი წინარეცოდნის გამოცდილებას, წინარეცოდნა გავაქტიურე წინარეცოდნა, მოსწავლეებს თხოვეთ, ჩამოეთვალათ რომ ადამიანის უფლებები, რომელსაც შემდეგ მას წერდი დაფაზე და ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ უფლებების მნიშვნელოვანი სამართლებრივი დოკუმენტების დამუშავება, როგორც გლობალურ დონეზე, ისე ეროვნულ დონეზე. გლობალურ დონეზე დავამუშავეთ გაეროს 1948 წლის ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, ხოლო ეროვნულ დონეზე საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავი და პრაქტიკულად შეასრულეს მოსწავლეებმა სამუშაო, როდესაც აი მათ მიერ დასახელებული ადამიანის უფლებებს უკვე უსადაგებდნენ მუხლებს, რომელ მუხლს შეესაბამებოდა გაეროს დეკლარაციაში და საქართველოს კონსტიტუციაში. იმისათვის, რომ აი მოსწავლეებს ასე ვთქვათ, კიდევ დამატებით ინფორმაცია მიეღოთ ამ დოკუმენტებთან დაკავშირებით, ამისათვის მე მას შევთავაზეთ, თუ შეიძლება, აი ერთ მოკლედ რომ აჩვენოთ ეს რესურსი, აი ის რომ არის ფლომასტერი, რომ არის იქ რომ დააწკაპოთ. Ეს მივეცი ელექტრონული რესურსი, გადაუგზავნე. დიახ, მოკლედ უბრალოდ რომ შეხედონ კოლეგებმა. კი, საკმარისია უბრალოდ კოლეგებმა რომ შეხედონ ამ რესურსს, რომელზეა საუბარი. გადაუგზავნე ეს რესურსი ელექტრონული სახით ჩემს მიერ თანდართული კითხვებით, რომ სამივე დონის კატეგორიის კითხვებს მოიცავდა ეს კითხვები და ამას რამოდენიმე მიზეზმა განაპირობა ამ დავალების სახლში გადაგზავნა. ერთი, რომ მოსწავლეებს შეძლებოდა დამოუკიდებლად მუშაობა. მოეხდინათ ინფორმაციის დამუშავების უნარი განვითარებოდათ და რა თქმა უნდა პასუხად ჩემს მიერ მიცემ დასმულ კითხვებზე, რომელსაც შემდეგ რა თქმა უნდა შემდეგ გაკვეთვაზე გამოვიყენებდი და აქ მეტი ფაქტორიც არის, რომ რა თქმა უნდა დროის ფაქტორიც დავზოგეთ, დროის ფაქტორიც მოგეხსენებათ, მაგრამ ჩვენს პანდემიის პირობებში ვიმყოფებოდით და 30 წუთიანი გაკვეთილები ჰქონდა. შემდეგი გაკვეთილი, ანუ მესამე გაკვეთილზე უკვე დავიწყეთ მეორე კრიტერიუმის დამუშავება, ანუ შენს მიერ არჩეული უფლებების დაცვას რა მნიშვნელობა აქვს თემში მშვიდობიანი თანაცხოვრებისათვის. Და რა თქმა უნდა,
დავიწყეთ, ეს მანამ უშუალოდ ამ კრიტერიუმზე გადავიდოდით, დავიწყეთ ჩემს მიერ მიცემული დავალების განხილვა, რომელიც ელექტრონული რესურსის საშუალებით უნდა შეესრულებინოთ. Და სწორედ ეს მაძლევდა საშუალებას, რომ შემდეგ მე ძალიან თავისუფლად გადავსულიყავი უკვე შემდეგი მეორე კრიტერიუმის დამუშავებაზე, მაგრამ ამავე დროს მოსწავლეებს შევთავაზე კიდევ ერთი რესურსი, ტოლერანტია, თუ შეიძლება მოკლედ რომ დავაჩვენოთ კოლეგებს, ანიმაციური რესურსი გახლავთ. Da, ai mi-a gătit rom, ai am electronul ma resursma, s-a cumat orive electronul ma resursma, carga din mușaua, ai tolerant, ai am zalian didi emoțiurat, ai gaganec, cum o să aulebi, da zalian carga da na harom. Ram nici nu l-o bau, s-a tot adamiani suplebe bis dat soas, dar rom șeid leba, ai adamiani suplebe bis upulvel opam, sadam de șeid leba mi-e panos, anu, olaze nici nu l-o bani, olaze fundamenturi, hire bule bis. Sicoțris dacă argumente mi vides adamiani. Șemtechi, tu șeți le barom gata, uiteți, șemtech slide. Da, ucă gata, uiteți, șemtechi, mesame criteriu, mi-s da mușa opaze, romeliți, caftat, romeli magalitebi, argumente pe care am chisep, democratul s-a săcat o bași, aiam. Democrația a muplebis nișnăubas. Acum am dat de aflu bitvicio de ce musaule obsrați armut genia contat democrația asta mimarte bași, magram mi s-a pus romai sub procargat ca me comati codnat, inare codna, șefta va zecone privieri și să metode, tavzele etapa zeita de tichit, am chit hoara aris democrația, da mati pasul hăbiți are votarat cum am dat tapaze, da, șemte cu coem, es are corat cum dat sacum arisi, ai am tom șefta va zece, șemte cu electronul resursi, tu șezi le balțot, atirom vaționot colegeps, es resursit, sacmo, sa interesua, sa interesut, sa rebia, mișu de clasă, sa salem, sa pusna, bravi, sa sveli. Ai am primze, dar nu bine, tu poți în șegul musaulema, imșeles, raris democratia, ruguria democratia, ulisa hemci posma, hasia teblebi, acum că rad cum am deși mă uitam, mukala keoba, ruguria mukala kise da sa hemci posutie, ca și rom cel ke, arar se vopsar sa hemci po darts mukala ke, dar romat șoris, tu arik ne bait mai tantanam șomloba, araperiar mușet geba, da cel ke ce am obțere, tu poți raris democratia, ulisa hemci posma, hasia teblebi, და როგორია დემოკრატიული სახელმწიფოში აქტიური მოქალაქის ფუნქციები. Ამის შემდეგ სლაიდზე თუ შეიძლება რომ გადახვიდეთ, გადავედით პრაქტიკულ სამუშაოზე. Ეს გახლავთ უკვე სამართლის ქალაქიდან кейსებზე ვიმუშავოთ, ანუ ამოვიღე ზუსტად ის სიტუაციური ამოცანები, რომელიც ადამიანის უმთავრეს უფლებას, სიცოცხლის უფლებას ეხებოდა. სხვადასხვა საშიშროებით იყო წარმოდგენილი ეს სიტუაციური ამოცანებში, ანუ მან და საქმე ის არის რომ აი ძალიან კარგი იქნებოდა აქვე აღნიშნავ რომ ამ кейსებზე მუშაობა უფრო სახალისო იქნებოდა რომ ჯგუფურად წარმემართა მაგრამ მოგეხსენებათ კოვიდ პანდემიის რეგულაციები და გამომდინარე მაშინ არ შეიძლებოდა ჯგუფური მუშაობა ამიტომ მოსწავლება ინდივიდუალურად იმუშავეს და ძალიან კარგად გაანალიზეს თუ როგორია სახელმწიფოს როლი, დემოკრატიული სახელმწიფოს როლი, ადამიანის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლების სიცოცხლის დაცვის საქმეში. Აი როგორია, როგორ ხდება მისი ჩარევა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ აი ბავშვებმა დაინახეს არა მარტო ის, აღნიშნეს არა მარტო ის, რომ აი სახელმწიფოს როლი როგორია, როგორია ვთქვა სასჯელი თუ ადამიანის აი ამ უთავრეს ღირებულება სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება, არამედ ბავშვებმა გამოყვეს ისიც, რომ აი გარდა იმისა, რომ ადამიანი პასუხისმგებელია კანონის წინაშე ადამიანის აქვს მორალური პასუხისმგებლობა. Შეიძლება კანონი არ გავალდებულებდეს ვთქვათ და არ გშჯიდეს ამათო იმ საქციელისათვის, მაგრამ შენ ამ შემთხვევაში გაქვს მორალური პასუხისმგებლობა. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ 21 საუკუნის მოქალაქეს ჰქონდეს გაცნობიერებული. Და ბოლო ეტაპი მოხდა, რა თქმა უნდა, მოსწავლეების შემდეგ აკვეთილზე მოხდა მოსწავლეების ნამუშევრების პრეზენტაცია და მათ აღწერეს, გაასიტყვეს ასე ვთქვათ თავიანთი ნამუშევრები. Da, mat upasuhes, kithobs, tu sheideba kide u chota khan rom ukan da ubrundet. Perikit.
Ai că, da, upasuchesc idhoc, axere, rugurț arimarta, davale pase mușau pis procesi, axere, ra producte și ekmeni, rasa kit șehe, pașen smir mumzate buli davaleba, rada bruc olebeb saatskli davale pase mușau pis procesi, rasa kitevdi swagwarat ahlaro mitzkabde davale pase mușau pis. Da, es, idhoc, isak mod mișnul lui Agmușta, čem tu isac, da, musau lebis pisac, am teorem, șem de complexul davale pase, musau lebeb, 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 beli conda. Căci armătit gând ramotelmi musaulis, ramotelmi musaulis namușevars, es namușevre biaris, radconda, schada, schada, toneze, șestrule, boli, tu șed, lebarom, keivaciuno, te sari smulti structurul, tone, șemdegi, kahlaut, uke, tonka, davitet, kidaveti, mimarte, biti, toneze, șestrule, boli, davaleba, da, ერთი დავალება გვაქვს კიდევ აბსტრაქტულ დონეზე შესრულებული ორი ელექტრონული ვერსია გახლავთ და მესამე მატერიალური სახით არის შესრულებული და შეიძლება შემდეგ სლაიდზეც რომ გადავიდეთ ანუ diac ai mimat abstractul doneze ratcom da musaulis nashromi qola kriteriums agma qopilebda agar shegatsqen tam kriteriumebis chamotret ai mimartebit dones tavi imis daaqda abstractul donemde rom mas ar khonda gaazrebuli sakotari pasukhis mgebloba titon razvili sheitanos adamenis uplebebis datsvis sakmeshi rat shekheba multistrukturul dones ai musaulebs itsoda ki ratkomda romeli samartlebrivi dokumentebi arsebobs itsis adamenis suplebebis șesahab, democratul se azuca de obis, mahasia te plebsa stulis magram, aris fragmentul im șeloba, da, aratanu im devrulia. Dar mecem complexuri davale bis perioci, rad fonda, va cot noboti in constructivistul paradigmis, hot principes, amese cem țina sau bașitskava mahule curat rebarum, ovetus vii avea cot noboti most aule bis țina recodnis ca acti urebas, țina recodnis ca acti urebas, most aule bis proazrev dar promotivire bulie copilic, nu ჩართული ყოფილიყვნენ საგაკვეთილო პროცესში, ამავე დროს ვიყენებდი ცოდნის ამავე კატეგორიის კითხვებს და წინარე ცოდნაზე გამოცდილებაზე დაფუძნებით უფრო ადვილად ხდებოდა ახალი ცოდნის კონსტრუირება. მოსწავლეებმა ისწავლეს ამ პერიოდში სწავლასწავლების სხვადასხვა სტრატეგიები, ისინი დამოუკიდებლად მუშაობდნენ, არჩევდნენ მათთვის უფრო მისაღებს, დამოუკიდებლად აზროვნებდნენ და ამავე დროს ახდენდნენ ცოდნის ორგანიზებასაც. Ra, mi vireți, tu ce-l parom ca da uitet, kideu? Eti kideu rom ca da uitet? Eti slide-it kideu. Anu, ra, mi vireți, amit musaulebam. Musauleb sa omagdat motivația, șemu arab, isa da obrundetik. Ai, tiech, madloba. Motivația, șemoc medebitoba, sudnis transferi, musaule agarceba, tamaș garem tgomareo bași, ola se smis rasit hoven miscan, ola bași se zleva sa șoale baila para costa mamat, camut cu asta o siazri, și se bam set ca natrebis helmisat domopa u corealurin snebahteba, da, musaule pitan de tanobit eu plebian incompetențe, strat sau silebelia, od stamerte sau kunis, mokalakisat, actiuri mokalakisat. Ce-am dus pirata de zalian de dica muțele bai corocul sau nișnezi, o ce-am twista, ce-am dus sau lebe spisați, piroli complexuri de avaleba, mi-am anum să sa și o leba rom, sa sa lo procesul să organize bistea că gmis ahali ca muțele leba și eu ține, ahali erum sa sa lo că gmis de tamiz ne bist sau las sau lebis ca muțele ba, matrice bze de curiculum e bist modificire ba, tematuri că gmis bist șemu și aveba. Catedraze, ratmonde, tanam șomloba, urugulum zertobliva, mușaobis, gamustileba, mihebuli practic, is gamustileba, da gaziareba, tunca visurvebirom, ai catedri, tanam șomlobis, haristic, ideo promagali, opili, scolepsi. Să măgzalebit ce mi ramudenime migneba dar ceva, romelițam complexul davaleba și davaleba ze mușaubis proces și agmovacine. Anu, complexuri davaleba unda movargut sa clasu care mozrata i osu prokmediti da efecturi. Țina zar argat unda dava mușau titoli resursi, romezeț musaulev sva mușaut. Davalebis vola etapi umgebesea efectura da mușau de sa clasu otaxi,
საშინაო დავალება და არ მივცეთ მოსწავლეს, რომ ცელი დასამუშავებელი მასალა, რაც დაუკარგავს მოტივაციას და ჩააგდებთ ფრუსტრაციაში, თითოეული კრიტერიუმი დამუშავდეს სასურველი კლასში და არ გახანგრძლივდეს ძალიან ხანგრძლივი დროით კომპლექსური დავალებაზე მუშაობის პროცესი, ამისათვის სხვადასხვა მეთოდები შეიძლება რომ გამოვიყენოთ, ეტაპობრივად განვახორცოთ მოსწავლეთა მიღწევების მონიტორინგი, რომ საბოლოო შეფასება არ გაგუჭირდეს და წარმოოთ ჩანაწერები, ჩეკლისტები. Გამოვიყენოთ პრეზენტაციისათვის, მოსწავლეთა ნაშრომების გასიტყვებისათვის სხვადასხვა საშუალებები, მაგათად ვიდეო ჩანაწერები, ინტერვიუ, თანამედროვე ტექნოლოგიები და სხვა. Და უმჯობესია მოსწავლეებს თავიდანვე ქონდეთ ჩანიშვნის რეულები, კრიტერიუმის მიხედვით მუშაობის დროს, რომ შეძლონ დავალებისათვის მნიშვნელოვანი ჩანაწერების გაკეთება. აი ამან მართლა ძალიან კარგად იმუშავა, აი ამან ბოლო ჩემმა მიგნებამ საკმაოდ გავადვილა მოსწავლეებს პროდუქტის შექმნის პროცესი. Ეს იყო სულ რაც მინდოდა მეთქვა, მადლობა ყურადღებისათვის, ვეცადე რაც შეიძლება რომ შემემოკლებინე ჩემი პრეზენტაცია. Მადლობა თქვენ, ქალბატონო ირინე. Კოლეგებო, თუ არის შეკითხვები ქალბატონ ირინასთან, ძალიან საინტერესო